სამებით ჩემო მეგობრებოთ, აროს არხის სტუმრებოთ, აროს არხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით აროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო ასე თემაზე. რა ვერდიქტს გიმზადებთ სამყარო თქვენ? არ შეგეშინდეთ ასეთი დასათაურების? ესე იგი, რას იმსახურებთ? რა გექნებათ მომავალში აი ამ დამსახურების მიხედვით? მოდით ნახოთ, შევხედოთ აბა. ჯერ პირველ რიგში ოშოძენ ტაროს შევეკითხოთ. ვისაც არ გეშინიათ, ვინც აი ესე მსუბუქად უყურებს ტაროს გაშლებს და ვინც არასერიოზულებს, დარჩით ისინი და მომყევით ბოლომდე. იქნებ თქვენზე რეზონირდეს სიკეთით და ბედნიერებით ეს ინფორმაცია, რაც გაშხერდება, ხო? რა ვერდიქტს გამოგიტანთ სამყარო, ასე ვთქვათ, არ შეგაშინოთ ამ სიტყვამ ვერდიქტმა. მართლაც სამყარო მუშაობს ასეთნაირად, რასაც ვიმსახურებთ, აი ისე ლაგდება ჩვენი ცხოვრებაც. რასაც ვასხივებთ ენერგეტიკული თვალსაზრისით, ჩვენი აზრებით, ჩვენი საქციელით, ჩვენი მეტყველებით, ჩვენი დამოკიდებულებით ადამიანების მიმართ, სამყაროს მიმართ, ცხოველების, მცენარეების მიმართ, ხო? აგრესიას თუ გამოვასხივებთ, აგრესიას დავიმსახურებთ სამყაროდან, სიყვარულით ვიქნებით, ქველმოქმედები ვიქნებით, სიყვარულით მოვექცევით ბუნების შვილებს, ფლორას და ფაუნას, ასევე სიყვარულს გამოგვიგზავნის სამყარო. ნუ ვჩქარობთ, ყველაფერი იქნება თავის დროზე. ვნახოთ ერთი, რა ვერდიქტს გიმზადებთ სამყარო თქვენ? როგორ ხედავთ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენი იყოთ ის ადამიანი, ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია, ვისაც გაჟღერდება ეს ინფორმაცია. თქვენ თვითონ მიხვდებით, ვიზედაც ვისაუბრებ. ეს არის საჯარო გაშლა და რა თქმა უნდა, მე გარანტიას ვერ ვიძლევი რომ და ვერ გეუნებით, რომ აი ზუსტად ეხლა თქვენთვის არის ეს, ვინც მიყურებთ, ხო გესმით? თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, ვიზედაც იქნება ეს ინფორმაცია. შეიძლება საერთოდ აბსურდიც იყოს თქვენთან მიმართებაში, საერთოდ სულ სხვა. ამიტომ აი ესეა, ეს ხო პერსონალურად ტაროს გაშლა არ არის, ეს არის ზოგადი საჯარო გაშლა. ანუ საუბრობთ რაზე, რა ვერდიქტს გიმზადებთ სამყარო. იქიდან გამომდინარე, თუ რა ცხოვრებით გვიცხოვრია, როგორი აზრებით გვიცხოვრია, ჩვენი დამოკიდებულება ადამიანების მიმართ, ჩვენი დამოკიდებულება ფლორის და ფაუნის მიმართ და ასე შემდეგ და ზოგადად სამყაროს მიმართ. ნახოთ, სამი კარტი ამოვიღოთ ოშოძენ ტაროა თქვენ წინაშე, ოშოძენ ტარო. და ნახოთ, სამი კარტი ამოვიღოთ პირადად თქვენ, როგორ ხედავთ პირადად თქვენ, თქვენს პიროვნებას როგორ ხედავს. ნახეთ აქ როგორ სიტუაცია ჩანს, ტრანსფორმაცია. ტრანსფორმაცია, ეს არის განსაცდელების პერიოდი, როცა ადამიანი ზუსტად იმ პერიოდში იმყოფება, ეხლა თქვენ რომ მიყურებთ მე, ხო? ზუსტად ეხლა ამ პერიოდს გადიხართ თქვენ, ეს არის განსაცდელების პერიოდი. განსაცდელის პერიოდი, ეს არის ძალიან ისეთი, ასე ვთქვათ, კვანძი, რომლის მერეც რაღაცა ახალი იწყება, რაღაცა სიახლე იწყება. და აი სიახლე როგორ იქნება, ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული. თქვენი დამოკიდებულებით, თქვენი სურვილებით, თუ როგორ უნდა გააგრძელოთ ნაბიჯები. აქ ჩანს ტრანსფორმაცია, ანუ ნახეთ კვანძი. ეს არის ფერფლიდან რომ აღსდგება. ეხლა დამავიწყდა ფრინველის სახელი. მაინც და მაინც ეხლა დამავიწყდა. ფენიქსი, მითოლოგიური ფრინველი ფენიქსი, რომელიც ცოცხლდება და განახლება ხდება მისი სიცოცხლის, როცა იწვის. მოგესმით? დაიწობა და ფერფლიდან აღსდგება და მერე ახალი სიცოცხლე ჩნდება. და ესე იგი ახალი სიცოცხლით აგრძელებს გზას. ხო და თქვენც ესეთი სიტუაცია გაქვთ ახლა. თითქოს რაღაც მთავრდება, ძალიან ისეთი მტკივნეული საკითხი, მტკივნეულად განიცდით ამას და ეს მეორე მხრივ გამოგაფხიზლებთ კიდევაც, გამოგაღვიძებთ და დაგანახებთ რაღაცებს თვალნათლივ. თქვენ ადრე შეიძლება ითქვას გეძინათ და ეს ყველაფერი ხდებოდა ძილში, ეს იქნებოდა თქვენი სიყვარული თუ რაც იქნებოდა, მოკლედ თქვენ მიყვებოდით რაღაცა დინებას, ხო? მაგრამ ეხლა უკვე აი ამ ტრანსფორმაციის მერე თქვენ უკვე ბევრ რამეს დაინახავთ, ბევრ რამეს შეამჩნევთ და გადაფასებებს მოახდენთ, რომ
ეს რო იყო ჩემ ცხოვრებაში, ეტყვი საკუთარ თავს. ეს არ უნდა მომხდარიყო, მაგრამ რახან მოხდა, ალბათ ესია საჭირო. გესმით, რაღაცა სიბრძნე შეგემატებათ. ამის მერე ნახეთ, ახლა ინტენსიურად იწყებთ მოქმედებას. ინტენსიურად იწყებთ მოქმედებას, იმიტომ რომ თითქოს რაღაცა ენერგია გემატებათ და ბრძოლის უნარი გემატებათ. ძალიან კარგი, კი ბატონო. მაგრამ მეორეს მხრივ, ესე იგი ერთის მხრივ კი ბატონო, ბრძოლის უნარი გემატებათ, მაგრამ მეორეს მხრივ ნახეთ იზოლაციაში იმყოფებით. ანუ ეს წარსულის, აი ეს ტრანსფორმაცია, მაინც უკვალოდ ვერ გადის თქვენგან. კივილიანი წარსული, უკვალოდ ვერ გადის. თქვენ ჩანხართ რაღაც იზოლირებული, ჩაკეტილი. აი ერთი რაღაცა მაამებელი სიტყვა რო გითხრათ ხო ვინმე? ძალიან ისეთ გულშემატკივრობა შეიძლება, აი ცრემლებად დაიღვაროთ, გესმით? იმდენად ხართ რაღაცნაირად ჩაკეტილი, რა გამოშვება კიდათ, აი ამ დარდის გამოშვება გარეთ. გადით სადმე ტყეში წადით, მინდორში, სოფელში წადით, სადაც შეგიძლიათ საკუთარ თავთან განმარტოვდეთ, ილაპარაკოთ. ხო, ნახოთ აბა ერთი ვერდიქტს, ვერდიქტი, ხო, ვერდიქტი ბოლოს იყოს. მოდით ახლა სალვადორ დალის შევეკითხოთ. სალვადორ დალის შევეკითხოთ, როგორ ხედავს თქვენს ახლანდელ პრობლემას, რომელსაც აი ასეთ განიცდით, ასეთი განსაცდელით შეხვდით, ასე ვთქვათ. ტრანსფორმაცია, რასაც ქვია, ნახოთ ეს თქვენი ტკივილი, სულიერი ტკივილი. ორ კატე ამოვიდა. ხო, აქაც ამოვიდა ესე ტრანსფორმაცია, ნამდვილად. კონკრეტული პიროვნების ზეგავლენა ჩანს თქვენზე. ან ის პიროვნება, ან უბრალოდ თქვენი სისუსტე გამოჩნდა რაღაცა საკითხის მიმართ. მოდი რა, ნუ რავის ნუ დავადანაშაულებთ. რაც გვემართება, ყველაფერი საკუთარი თავით გვემართება. ვიჩენ სისუსტეებს და ჩვენივრად ახერხებენ აი ასეთი დემონური წარმონაქმნები, რომ ჩვენ გავვიყენონ თავის გზაზე. ასე რომ პრობლემა ისევ ჩვენშია, ჩემო კარგებო, ის სისუსტეები. ეს შეიძლება იყოს ნებისმიერ საკითხში, შეიძლება იყოს სიძვა, დიდი სიყვარული, გადამეტებული სიყვარული, შეიძლება იყოს ფულის ფანატიკურად, ფულის მიმართ ფანატიკური მიჯაჭვულობა, ნარკოტიკებზე მიჯაჭვულობა, ალკოჰოლზე მიჯაჭვულობა, წამალზე, მოსაწევზე და ასე შემდეგ. რის მიმართაც სისუსტეებს ვიჩენთ, აი ეს არის დემონი რა. რაც გინდათ ის დაარქვით. თუ გინდათ დემონი, თუ მინდა ბემონი, თუ გინდათ ეშმაკი, თუ გინდათ სატანა, რაც გინდათ ის დაარქვით. რაც ჩვენ გვაცდუნებს, ჩვენ სისუსტეს, რაც ამჟღავნებს, აი ეს არის დემონი. მაგრამ პრობლემა სად არის? ჩვენშია პრობლემა, რომ ჩვენ ადვილად ვექცევით აი ამ რაღაცა მაცდუნებელი ძალების ზეგავლენის ქვეშ. თუ თქვენ გააცნობიერებთ, საიდან მოდის ეს სისუსტე, მაშინ თქვენ დაამარცხებთ აი ამას. და იმედია, რომ ეს ტრანსფორმაციის პერიოდი თქვენ დაგეხმარებათ, რომ დაამარცხოთ აი ეს. ენერგეტიკული ქანქარა, იგივე დემონი, რომელიც, როგორია იცით, ძალიან თავისუფლების მოყვარე, ძალიან არ უყვარს შეზღუდვები, და სხვათა შორის მზად არის, რომ გადაიჩეხოს კიდევაც, ნაბიჯი გადადგას და გადავარდეს კლდეზე, ოღონდაც თავისი რაღაცა სიამე და რაღაცა აისრულოს რაღაც. და ყველაზე ცუდი კი ის არის, რომ აი თქვენ მიყვებით ამ დემონს, ხელები თქვენი გაწვდილი აი ამისკენ. ეს არის ცუდი, მეტი კი არაფერი. აი ესე, რომ დემონმა არ უნდა გაგიყენოთ თავის გზაზე. აქ ჩანს გადამეტებული, აი უნდა გაჩვენოთ რა. რაც ოშოძენ ტაროში გამოჩნდა, ის ჩანს ამაში, სალვადორ დალის ტაროში. დემონი, გადამეტებული რაღაც, რაღაცაზე დამოკიდებულება, ეს სიყვარული იქნება თუ რაც იქნება, მოკლედ თქვენ იცით. რაღაცაზე ხართ დამოკიდებული, რაღაცა გმართავთ, რაღაცა გრძნობას ემონებით. შეიძლება ეს იყოს პარტნიორის მიმართ დიდი სიყვარული, რომელიც გმართავთ ძალიან მშვენივრად, ლაგამი აქვს ამოდებული და გმართავთ.
და ეს კიდევ არის კოშკი. ყველასთვის ცნობილი კოშკი. არის ტაროში ერთ-ერთი არკანი, რომელსაც ქვია კოშკი. ეს არის მე-16 არკანი. კოშკი მიანიშნებს ნგრევას, რღვევას, დაშლას, დამთავრებას, დასრულებას, მაგრამ ეს არის ტკივილიანი დასასრული, ცით მინდა გითხრათ, ტკივილიანი დასასრული. მაგრამ აბა სხვანაირად განსაცდელზე როგორ ნავიცრათ? მე ამას შევარფი 10. განსაცდელზე 10. იმიტომ რომ განსაცდელს შკუაზე მოვყავართ ჩვენ. შემდეგში იგივე შეცდომას აღარ დავუშვებთ. აი ამიტომ ვუწოდებ მე განსაცდელს ერთგვარი 10, ვაქცინაცია. ვარ უფრო ფრთხილად სხვა დროს. დავუშვათ, აღარ გვეყვარდება ადამიანი ისე ძალიან, რომ ჩვენ ტრავმა მივიღოთ. აღარ ვიქნებით დამოკიდებული არაფერზე, ისე რომ ჩვენ დავზარალდეთ და ასე შემდეგ. ამიტომ არის კარგი განსაცდელი. ყველაფერს აქვს მოკლედ თავისი პლუსი და მინუსი. განსაცდელს აქვს ის მინუსი, რომ უბრალოდ ნერვიულობთ, ვიტანჯებით ასე შემდეგ, მაგრამ პლუსი აქვს ის, რომ აი ამ ნერვიულობით, ამ ტკივილით, აი ამ ტანჯვით მოდის სიბრძნე, გონება, ჭკუა და სწორი ნაბიჯებით ვსწავლობთ სიარულს. ამას არ აქვს რა ასაკში მოვა ეს განსაცდელი, შეიძლება 70 წლის ასაკში მოვიდეს, შეიძლება 25 წლის ასაკში მოვიდეს. ყოველთვის ადამიანი სწავლობს, ადამიანი ყოველთვის ვითარდება და ყოველთვის შეიძლება ნებისმიერ დროს შეიძლება მოვიდეს განსაცდელი. ასე რომ ჩემო კარგებო, არ შეგეშინდეთ განსაცდელის, არ შეგეშინდეთ. მხოლოდ ვიყოთ ჯანმრთელად, ჩვენი ახლობლები, ჩვენი საყვარელი ადამიანები, ვილოცოთ მათთვის, ვიყოთ მათთან ერთად, ვიბედნიეროთ და სწორი ნაბიჯები გადავდგათ. აი ეს არის. სწორი ნაბიჯები გადავდგათ და სამყარო დადგება ჩვენს გვერდით, როცა დაინახავთ, ჩვენს სწორი ნაბიჯების გადადგმა შეგვიძლია. რომ ჩვენ გონივრულად ვიაზრებთ ამა თუ იმ განსაცდელს, რა მოგვიტანა ამ განსაცდელმა, რატომ მოვიდა ჩვენს ცხოვრებაში, ამას ყველაფერს ხედავს სამყარო. ვინაიდან სამყაროს გამოგზავნილია თითოეული განსაცდელი ჩვენთვის. ის ასეთნაირად ზრუნავს ჩვენზე, ჩვენი სულიერი განვითარების უფრო სხვანაირად, როგორ ვინ ჩამოვა ზევიდან და ვინ დაგვიცხდება აქ ლექტორებად, ვინ გვასწავლის რამეს, ხო? ისევ განსაცდელით ვსწავლობთ ამ ტკივილით, ამ ავადმყოფობებით, რაც მოდის აი ამ განსაცდელით და ასე შემდეგ. მოკლედ ეს ისეთი თემა, რომელზედაც შემიძლია სულ ვისაუბრო. იმდენად ათვისებული მაქვს, გესმით, ჩემი დაგვირვებით, ჩემი აი ჩემი შეცნობით, ჩემი გამოცდილებით, იმდენად მაქვს ათვისებული და შესწავლილი ეს თემა. ასე რომ ჩემო კარგებო, იცხოვრეთ სწორად, ნაბიჯები გადადგით სწორად და სწორად გათვალეთ თქვენი თითოული ნაბიჯი და თითოული სიტყვა, თითოული ქმედება და თქვენ გაიმარჯვებთ. და აგრეთვე შეინარჩუნეთ ზომიერება, სამყაროს უყვარს ძალიან ზომიერება. ნუ გადაამეტებთ, ზომიერებით ყველაფერი მოსულა ცხოვრებაში, ყველაფერი აბსოლუტურად. როცა ზომიერებისთვის მიგიგნია, ქვეყნის ღმერთისთვის მიგიგნია, ომოხრან მაჭავარიანის ლექსი გაიხსენეთ. ვისაც ზომიერებისთვის მიუგნია, ქვეყნის ღმერთისთვის მიუგნია, აი ეს არის ზუსტად ზომიერება. აი ეს მინდოდა მეთქვა, ჩემო კარგებო. რა ვიცი, შეაფასეთ ეს ჩემი, ასე ვთქვათ, დღევანდელი საჯარო გაშლა. დაალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ, თუ თქვენ ნება იქნება, რა თქმა უნდა. თითოეულ თქვენ ლაიქს გაითვალისწინეთ, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმისათვის, რომ მე მოტივაცია მქონდეს და ყოველდღე ვისაუბროთ თქვენთან, თქვენს წინაშე, დღეში რამდენჯერმე გესაუბროთ თქვენ, აი ამ უხილავ აუდიტორიას, რომლის წინაშეც ვზივარ, მაგრამ მე ვგრძნობ, რომ თქვენ მისმენთ და თქვენ ერთგვარი მეგობარი ხართ ჩემთვის, ერთი დიდი მეგობარი გესმით, მაგრამ სინამდვილეში ძალიან ბევრი. დიდი მადლობა ჩემო კარგებო, ვინც იყავით ჩემთან ერთად, ვინც მისმენდით, ვინც მიყურებდით. გამოხატეთ თქვენი შეხედულება, თქვენი მადლიერება, შეაფასეთ ეს ჩემი გამოსვლა, ასე ვთქვათ, ჩემი დღევანდელი გამოსვლა. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599-577-43. ვიმეორებ, 599-577-43. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო.
თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. აი ასეთნაირად იქნება პერსონალურად აროს გაშლა თქვენ და მე. თქვენ და მე, აი ესე ვუყურებთ ერთმანეთს და ვსაუბრობთ. ჩვენ შორის არის ტარო. თქვენ დასვათ შეკითხვას და მე ამოვიღებ ტაროს ერთ-ერთ კარტს. და ამოვიდა ქურუმი ქალი. ეს მე ვარ. ჩემო კარგებო, ხო ხედავთ ტარო, ნახეთ როგორ საუბრობს. ამოვიდა ქურუმი ქალი. Ну, ამ შემთხვევაში ტაროლოგი ეს პირდაპირ ჩემი არგანია. თქვენ გესაუბრებათ ტაროლოგი, ქურუმი ქალი. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად კიდევ ერთხელ. ჩემი ტელეფონის ნომერია 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ. დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.